საქართველოსთვის საშიში დიზელი, რომელიც მთელ საქართველოში იყიდება. Tu არ შემოდის ევრო 5-ზე ნაკლები. Აი ეს შედეგები, რატომ გვაქვს ჯერაღებული? Ხო და როგორ ხდება ეს? Დიზელის გოგირდის შემცველობა ძალიან მაღალია, ამდენად აღარ არის იმის მტკიცება საჭირო, რომ მისი მომატებული კონცენტრაცია ძალიან საშიშია ადამიანის ორგანიზმისთვის. Მოგიყვებით, როგორ აჯარიმებს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ავტოგასამართ სადგურებს. Ამოწმებს თუ არა საწვავის მიმწოდებელ ბაზებს, ამაზე ინფორმაციას არ გასცემს. ბაზა, რომელიც ერთ დღეში გადის მილიონი ლიტრები იქიდან განა, ერთმა პიროვნებამ კი არ წამოიღო. დღეში გადის მილიონი და ორი მილიონი ლიტრა. Მე ამაში რა დავაშავე? Გაჩვენებთ რა კავშირი აქვთ ბიძინა ივანიშვილის ნათესავებს უხარისხო და ჯანმრთელობისთვის საშიშ დიზელის წარმოებასთან. Ეს ზედნავთობის კომპანია, რომელსაც ბიძინა ივანიშვილთან არის დაკავშირებული. ამიტომ არ ამოწმებთ. Არა. ბაზებს ამოწმებთ თვითონ. Დიახ, საწარმოებსაც ამოწმებთ. გივი აბელაშვილი ამ ავტოგასამართ სადგურს თელავში 25 წელია ფლობს. ერთი წლის წინ ის გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტმა უხარისხო დიზელის რეალიზაციისთვის 134000 ლარით დააჯარიმა. Თქვენ რამდენი დაგეწერათ? 134000. 134000, ხო? და გადაიხადეთ ეს ჯარიმა. როგორ გადავიხდი? აბა განხედეთ ასფალტსა თუ ასფალტს ვერ ვაგებ. Იმის ფული არა ვაგდა, მაგას როგორ გადავიხდი? ორმოებია შეხედე. Ჯარიმის გაუქმება გივი აბელაშვილმა თელავის სასამართლოში მოითხოვა. Შემდეგ კი სააპელაციოსაც მიმართა. Ის ამაოდ ცდილობს დაამტკიცოს, რომ ჯარიმა უსამართლოდ დააკისრეს. Ეს 6 ტონა იმ დროს აღიდა 3.80 თეთრი. დიახ. ეს 3.80 თეთრი გაამრავლეს იმაზე. დიახ. რამდენისა იყო? Მერე 5 მაგი. გა-5 მაგეს ის გაამრავლეს და მერე დააწერეს კიდე ჯარიმა. Საპელოციოშიც მივედით, მაგა გავასაჩირეთ, იქიდან ეგრე მოვიდა. Ა, იგივე დაწოვა. არ დაგვიბარეს, არც არაფერი, რო გვინდოდა რომ დავსრებულიყავ სასამართლოს, არ დაგვიბარეს. Დიზელი, რომელიც გარემოს დაცვის დეპარტამენტმა თელავში შეამოწმა, დადგენილ სტანდარტს არ შეესაბამებოდა. მასში გოგირდის დიოქსიდის რაოდენობა ნორმას 8-ჯერ აჭარბებდა. უხარისხო დიზელის მიმწოდებელი შპს ზდ ნავთობის კომპანია. აბელაშვილის დაჯარიმების საქმეში ნავთობის კომპანია ნახსენები არ ყოფილა. საიდან იღებთ ამ საწვავს თქვენ მომწოდებელი? ვინ ყავს? 6 საწვავი ქონდა მიღებული ჩვენა. ŠPS ZD ნავთო კომპანია. დიახ. არის თბილისში, შესასვლელში, ვაზიანში. დიახ. ფაქტორით? დიახ. ოფიციალური მძღოლით, მოტანით და ყველა. და თქვენ ჯარიმა თქვენ გამოგეწერათ და არა იმ კომპანიას, ხო? ის კომპანია არც კი მე ხო ვაჩვენი აქა. ფაქტურა საიდანაც არის მოსული, სასამართლოზეც მივიტანეთ. ძღოლიც იქ იყო, საიდან წამოიღო, გადარიცხვის ფურცელიც არის, რომ ფული გადაურიცხეთ და ფაქტურაც არის. რა მანქანამაც მოიტანა და არ გაითვალისწინეს. აბელაშვილი ისე დააჯარიმეს, რომ არც ერთ დოკუმენტში კომპანია, სადაც ჯანმრთელობისთვის საშიში დიზელი ჰქონდა აღებული, არ უხსენებიათ. რა გაასაჩივრეთ, რომ თქვენ არ იცოდით რა მოგაწოდეს? ანუ მე ამაში რა დავაშავე, რომ მაგალითად ბაზიდან ოფიციალურად რომელიც ვაკრა კონტრაბანდა რო იყოს ხალხასება. როცა ბაზიდან მოვაკ. აი მე რა დავაშავე იქა მაგალითად, რომ ამოდონა ჯარიმას მაწერეთ. ამოდონა ჯარიმას. თანაც ჯარიმადან გამრავლებული 10-ზე და 5-ზე. ეგეთი რამე, რა ვიცი, ცხოვრებაში რაღაც ვინც არ მოიტანა. ჩვენ მოგიყვებით, როგორ იყიდება ჯანმრთელობისთვის საშიში საწვავი თითქმის მთელ საქართველოში. ვინდა როგორ უნდა აკონტროლებდეს ქვეყანაში წარმოებულ და იმპორტირებულ დიზელის ხარისხს? რა კავშირი აქვს ბიძინა ივანიშვილის ნათესავებს უხარისხო და ჯანმრთელობისთვის საშიში დიზელის წარმოებასთან? როგორ აჯარიმებს გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი ავტოგასამართ სადგურებს, მაშინ როდესაც საწვავის მიმწოდებელ ბაზებს არ ამოწმებს?
გოგირდის დიოქსიდი საქართველოში შემოწმებულ დიზელში ზოგჯერ 47-ჯერ აჭარბებს და საშვებ ნორმას. Toxicologii Inga Guineria Guixnis, Ratomaris Sashishi Hairshi, Esoris Momateba Adamianis Chantelopistuis. Rogirdis dioxidi, Aris Hairis Dirita Didama Binzurebeli, Araris, Simisim Kiceba Sachiro, Rom Misi Momatebuli, Concentrația Zalia Sashishi, Adamianis Organismistis. Salve Mutam Mishem Khoashi, Rai Marteba Adamianis, Esaris Zeda Sasun Kizebis, Sashineli Gariziane Bahveleba, Surdo, Da, Sheileba, Aspixiat Mivirot, Da, Sigdilam Dedatski Mivide Satme. Საწვის ხარისხის კონტროლი გარემოს დაცვის სამინისტრომ 2014 წლიდან დაიწყო. ქვეყანაში გამკაცრდა საწვის ხარისხის ნორმები და ის ევრო 5 სტანდარტს მიუახლოვდა, სადაც ყველა დამაბინძურებელი მინიმუმამდეა დაყვანილი. რატომ მიიღო ჩვენმა ქვეყანამ ევრო 5? გეკითხებით. ევრო 5 იმიტომ მიიღო, რომ ყოფილიყო ნაკლები, ნაკლებად ტოქსიკური და ნაკლებად დანაგვიანება, ესე ვთქვათ, ბუნების, ხო? Anu euro 5 არის ბევრად სუფთა, სტანდარტის გარეშე არც ერთ ჩინოვნიკს არ აქვს უფლება განაბაჟოს პროდუქტი. Ამოწმებს ვინმე ამას? Გვაქვს ლაბორატორიები, გვაქვს. Unde se mutăm ეს ეს მართლა ის არის თუ არა? Dizel tavis tava ძალიან დამაბინძურებელი საწვავი არის და ამჟამად უკვე მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ საერთოდ უნდა აიგრძალოს დიზელი. Ეს არის, როგორ გითხრა, ძალიან დაუმუშავებელი ნავთობპროდუქტი და ის შეიცავს უფრო მეტ მძიმე ფრაქციას, მისი გაწმენდა უფრო რთული არის და შესაბამისად უკვე ეძებენ იმის გზებს, როგორ მოხდეს დიზელის ჩანაცვლება. Საქართველოში გოგირდის შემცველობის დაშვებული ნორმა 2023 წლის იანვრამდე ევროპულზე 5-ჯერ მეტი, 50 მილიგრამი კილოგრამზე იყო. 2023 წლიდან მაჩვენებელი შემცირდა და ევროპულს გაუტოლდა. Თავისუფლების მონიტორმა მოიპოვა დოკუმენტები, რომელთა მიხედვით მოხმარებული დიზელის ხარისხი ხშირად ძველ ნორმას არ შეესაბამებოდა. 2021-2022 წლებში გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა ქვეყნის მასშტაბით ავტოგასამართ სადგურებზე სარეალიზაციოდ გამოტანილი დიზელის საწვავის 100 ერთეული სინჯი შეამოწმა. Ლაბორატორიული კვლევით დადგინდა, რომ 2021 წელს შერჩეული 50 ნიმუშიდან 24 არ შეესაბამებოდა დადგენილ ნორმას. 2022 წელს 50 შემოწმებული სინჯიდან სტანდარტს უკვე 29 არ შეესაბამებოდა. Აღმოჩნდა, რომ დიზელში გოგირდის საქართველოში დაშვებულ ნორმას ზოგ შემთხვევაში 47-ჯერ აჭარბებდა. Ეს ევროპულ სტანდარტზე 235-ჯერ მეტია. გარემოს დაცვის სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით, ბოლო 2 წელში დარღვევების გამო 53 კომპანია დააჯარიმეს. Ამ ცხრილის შესწავლისას ჩვენთვის ერთი საინტერესო ტენდენცია გამოიკვეთა. Შემოწმებული ავტოგასამართი სადგურების უმრავლესობა თბილის გარეთ, რეგიონებშია. Თავისუფლების მონიტორმა გამოარკვია, რომ დაჯარიმებული ავტოგასამართი სადგურების ერთ-ერთი მიმწოდებელი ZD ნავთობის კომპანია. ŠPS ZD ნავთობის კომპანია 2013 წელს დაფუძნდა. Კომპანიის მფლობელები საქართველოს და რუსეთის ორმაგი მოქალაქეები, 55%-ით დავით კაპანაძე და 45%-ით გაბრიელ ნაზარაშვილი არიან. დავით კაპანაძე ბიძინა ივანიშვილის ახლო ნათესავებთან დაახლოებული პირია. ის ივანიშვილის ძმის, ალექსანდრე ივანიშვილის და დეიდაშვილის, უჩა მამაცაშვილის ბიზნეს პარტნიორია. ZD ნავთობის კომპანია და დავით კაპანაძე ქართული ოცნების მსხვილი შემცირველია. 2016-2020 წლებში 125,000 ლარი. მართულ პარტიას 35,000 ლარი შეწირა კომპანიის დირექტორმა ბადრი ბუთხუზმაც. Კომპანიის ძირითადი საქმიანობაა ნავთობპროდუქტების იმპორტი, გადამუშავება და საბიტუმო რეალიზაცია, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე. Ნავთობის გადამუშავების 25-წლიანი ლიცენზია ZD ნავთობის კომპანიამ ეკონომიკის სამინისტროსგან 2015 წელს მიიღო. Კომპანიის შემოსავალი რეალიზაციიდან 2020 წელს 35 მილიონ ლარზე მეტი იყო.
Bolo angarișitki, oriatas odstaert cels, samotda tertmet milion zemeti. Oriatas odstaert cels mogebamki, ot milion skadacharpa. Kasul cels zid companiam, odstat hutmet iatasitona naftopika da mușava. Ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოსაც მივმართეთ, რომელმაც ზდ ნავთობის კომპანიას ნავთოპროდუქტების გადამუშავების ლიცენზია მისცა. Საქართველოში წარმოებული ნავთოპროდუქტების, მათ შორის დიზელის ხარისხის კონტროლი ეკონომიკის სამინისტროს ამ სააგენტოს ევალება. Ჩვენ ინტერვიუზე მათ უარი გვითხრეს, წერილობით კი გვიპასუხეს, რომ ზდ ნავთობკომპანიის დიზელის ხარისხი არსებულ სტანდარტს შეესაბამება. ZD ნავთობის კომპანია ვაზიანში 14 ჰექტარ მიწას ფლობს, სადაც ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა და ნავთობის საცავი ავზებია. Ამ ბაზიდან ნაწილდება ქვეყნის მასშტაბით საცალო ქსელში გასაყიდი ათეულობით ტონა დიზელი. Მარტყოფში, ვაზიანში, ZD ნავთობის კომპანიის ოფიციალურ მისამართზე მისულებს კომპანიის წარმომადგენელი არ შეხვდა. Თუ შეიძლება რომ ვინმე შევხვდეთ თქვენი კომპანიის წარმომადგენელს, რაღაცა კითხვები გვაქვს. Დია. ეხლა მე ვსაუბრებ ჩემ ხელმძღვანელს უშუალოდ რა. ანუ ჩემი ხელმძღვანელებიც საქმის ქუჩში არ არიან რა, ეხლა ამ უშუალო ხელმძღვანელობასთან ხოლმე სამსახურებრივი ურთიერთობაა რა და გამარჯობა, ბატონ დავით კაპანაძეს ვესაუბრები, ხო? თქვენთან ვიყავით ზედეს ნავთობაზაზე, კომენტარი გვჭირდებოდა და რაღაცნაირად ვერ მოხერხდა შეხვედრა და თუ შეიძლება რომ შეგხვდეთ და ინტერვიუ ჩავწეროთ. კი ბატონო, დაგირეკეთ იცით, ეხლა ამ წუთში არ ცალია და. რამდენ ხანში დაგირეკოთ? ალბათ ხვალ. დავით კაპანაძე მეორე დღეს აღარ გვიპასუხა. ძინა ივანიშვილთან არის დაკავშირებული. ამიტომ არ ამოწმებთ. არა. ბაზებს ამოწმებთ თვითონ. დიახ, საცავებსაც ამოწმებთ. როდი შეამოწმეთ ბოლოს? გამოითხოვეთ ეგ ინფორმაცია დეტალურად. ვინ მოგწერეთ და გამოითხოვე საერთოდ რამდენი შეამოწმეთ და იქ არ არის ეს ბაზები და არ უნდა მოგეწერათ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, საჯარო ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. მოითხოვეთ, დამატებით ეს ინფორმაცია. არ გპასუხობთ და როგორ მოითხოვოთ? კალგაბოთი მოკვდა. ჩვენ სხვა დაჯარიმებული ობიექტების მოსაძებნად კახეთში მივდივართ. გამარჯობა. GDM Oil შპს ეს არის ხო? თქვენ საწვავს საიდან იღებთ მეთა? მაგას ვერგებთ. მე მაგაში სახელი არა. გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტმა შეგამოწმათ და დარღვევა იყო 50-12 იყო გოგირდის შემცველობა და რაც დაგრჩათ თქვენ აქ გასაყიდი დიზელი. Ის გაყიდეთ ხო ჩაულებრივად? ის გაიყიდეთ. Алло. კომპანიის დირექტორთან ვცდილობთ დეტალების გარკვევას. დიზელის საწავს, რომელსაც შპს გდამ ყიდდა გოგირდის შემცველობა. დასაშვები 50-ის ნაცვლად 1972 აღმოჩნდა. მე აღარ დამირეკო რა. მე არ გაქცეთ არანაირი პასუხი. საიდან მიიღეთ საწავი? არ ვიცი მეთქი, მე ადამიანი არა ხარ. საიდანაც მოდის და საიდანაც გამოდის, წადიდე ბაზებს მიან კითხეთ აქ მერას დამდევთ კაცო. გარემოს დაცვის სამინისტროს, გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი არ გვპასუხობს კითხვაზე, ვინ მიაწოდა ქვემო ხოდაშენში დიზელი, სადაც დაბინძურება 40-ჯერ მეტი იყო. ასევე თავისუფლების მონიტორის კითხვებს დეპარტამენტმა არ უპასუხა იმის შესახებ, თუ 2021-22 წლებში რატომ არ შეამოწმა ის ბაზები, საიდანაც დაჯარიმებულმა კომპანიებმა დიზელი მიიღეს. სოფელ გამარჯვებაში შპს ლაკოილის დიზელში შემოწმების შედეგად აღმოაჩინეს, რომ გოგირდის დიოქსიდის შემცველობა 50 მილიგრამის ნაცვლად 2350 იყო. ეს საწავი თქვენ საიდან მოგქონდათ? კომპანიიდან. რომელი კომპანიიდან ხომ? ხომ არ გამოდიოდა? რამდენით დაგაჯარიმეს ეს ჯარიმა გადაიხადეთ თქვენ?
Amis mere uco oria ta sot da orcel sat chega motmes da uco gogirdiaris oria ta sama sormut da ati. Es saidan condat igiwe companiis can miret. Taner cenirat da kchat choule privat gaqidet. Garemos zedamxedolobis departamentma 2022 წელს უხარისხო დიზელის რეალიზაციისთვის ავტოგასამართის სადგურები ჯამში 3 მილიონი ლარით დააჯარიმა. Რეგიონებში აღმოვაჩინეთ, რომ გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი კომპანიების დაჯარიმების მიუხედავად მათ ჯანმრთელობისთვის საშიში საწვავის გაყიდვას არ უზღუდავს. Საწვავს ავტოგასამართ სადგურებს რამდენიმე მსხვილი კომპანია აწვდის. Როგორც ავტოგასამართ სადგურებზე გვეუბნებიან, მას შემდეგ რაც შემოწმების შედეგები მიიღეს, მიმწოდებლები შეცვალეს. Საწვავის მიმწოდებელი კომპანიების სიაში ჩვენ ŠPS ლიონიც აღმოვაჩინეთ, რომელიც ასევე ბიძინა ივანიშვილის ძმასთან დაკავშირებული კომპანიაა. 2017-2018 წლებში ŠPS ლიონის 50% წილს ალექსანდრე ივანიშვილის მეუღლე ქეთევან ხარაიძე ფლობდა. Ასევე ამ კომპანიის წარმომადგენლად ფიქსირდება რეესტრში ZD ნავთობის კომპანიის თანამფლობელი დავით კაპანაძე. ŠPS ლიონიც ქართული ოცნების მსხვილი შემომწირველია. Კომპანიამ 2016-დან 2020 წლამდე მართველ პარტიას 290,000 ლარი შეწირა. ლიონის მიერ მიწოდებულ დიზელში გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა ასევე დარღვევა აღმოაჩინა. თქვენი კომპანია რომ არის მიმწოდებელი იმ კალონკაზე, სადაც შეამოწმეს ერთ-ერთი თქვენი რო არის, თქვენ თუ შეგამოწმეს ამის დაზუსტება მინდოდა ბატონო ვაჟა. Im perioadă. Ჰაერში მავნე ნივთიერებები ყველაზე დიდი რაოდენობით საწობის დროს გაიფქვევა. Ბოლო მონაცემებით 1,000,000 ავტომობილია რეგისტრირებული. Აქედან დაახლოებით 300,000 დიზელის საწოვზე მუშაობს. მათ შორის სპეცტექნიკა და ავტობუსები. 1,000,000-იანი ავტოპარკი წელიწადში დაახლოებით 600,000 ტონა ბენზისა და 542,000 ტონა დიზელს მოიხმარს. Იმის გამო, რომ დიზელს უმეტესად სპეცტექნიკა და ავტობუსები იყენებენ, ბენზინის და დიზელის მოხმარება თითქმის თანაბარია. Ჩვენ დავინტერესდით, ვინ ამოწმებს როგორც საქართველოში წარმოებულ, ისე იმპორტირებულ საწვავს. შეესაბამება თუ არა ის ევრო 5 სტანდარტს. საქართველოში საცალო ქსელში იყიდება როგორც იმპორტირებული, ასევე ადგილობრივი წარმოების დიზელი. იმპორტირებულ დიზელს სათანადო სერტიფიკატი მოყვება. Ამოწმებს თუ არა საწვავის ხარისხის სერტიფიკატთან შესაბამისობას, ამ კითხვაზე შემოსავლების სამსახურმა არ გვიპასუხა. Წინა ხელისუფლების დროს მთავრობა მიიღო დადგენილება, რომ განვითარებული ქვეყნებიდან შემოსული პროდუქტი არ ექვემდებარება დამატებით სერტიფიცირებას და შემოწმებას. Შემოტანის დროს არ უნდა კონტროლდებოდა ეს? ჩემი საზრით უნდა კონტროლდებოდა. Აი როგორ არის სხვა ქვეყნების პრაქტიკა? როგორ არის და ვერ არ გაუბაჟებს, სანამდე არ წაიღებს და ანალიზს არ მიიტანს, რომ ეს ის არის, რაც შემოაქვს. Ანუ რაც უწერია ქაღალდზე, პასპორტში, ეს ის არის. ჩვენთან ეს არ ხდება დღეს? ჩვენთან არავინ არ ამოწმებს მას. Მომწამლველი ჰაერის სიკვდილიანობით საქართველო ევროპაში მეორე ადგილზეა. Ეს დასკვნა გლობალური ალიანსი ჯანდაცვისა და დაბინძურების შესახებ 2019 წლის ბოლოს გამოაქვეყნა. Სწორედ ავტომობილები და მათგან გაფრქვეული მავნე ნივთიერებებია დასახელებული ქვეყანაში ჰაერის ერთ-ერთ მთავარ დამაბინძურებლად მშენებლობებთან ერთად. Თუ შევხედავთ ევროკავშირის სტანდარტების თვალსაზრისით, ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ თბილისის ჰაერი არის საკმაოზე მეტად დაბინძურებული
და ამხრივ სამწუხაროდ კვლავ აგრძელებთ პატიოსანი მესამე თუ მეოთხე ადგილის დაკავებას ევროპაში დაბინძურების მხრივ. თუმცა აქ არის ერთი მთავარი განმასხვავებელი, რომ ამ ქვეყნებში ჰაერის დაბინძურების ძირითადი წარმომქმნელი ეს არის ქარხანა, ფაბრიკები და ჩვენთან ამის წარმომქმნელი არის ძირითადად ავტომანქანა და მშენებლობები. ქვეყანაში კვლევა თუ რა შეიძლება გამოიწვიოს დაბინძურებულმა ჰაერმა არც ერთ სახელმწიფო უწყებას არ ჩაუტარებია. სალომე ბეზარაშვილი ერთ-ერთი პირველია, ვინც სადოქტორო ნაშრომის საზოგადოებრივ ჯანდაცვაში ამ თემას მიუძღვნა. მან თბილისის თითქმის ყველა უბანში 568 ადამიანი გამოკითხა. სრული სურათი ჰაერის დაბინძურების ქვეყანაში არ გაგვაჩნია. ძალიან კარგი არის, რომ ამჟამად ხუთი სადგური მუშაობს უწყვეტ რეჟიმში, თუმცა ხუთი არ არის საკმარისი, უნდა იყოს ჩვენი ქალაქის ცხოვრებლებიდან გამომდინარე, უნდა იყოს მაცხოვრებლიდან გამომდინარე. ყოველ 100,000 მოსახლეზე ერთი ავტომატური პუნქტი უნდა იყოს გათვლილი კვლევის ფარგლებში. აი ამ რესპონდენტების 68% თვლის, რომ ეს დაკავშირებული არის ავტოტრანსპორტის მიერ გამონაბოლ ქაირებთან სამწუხაროდ, და ასევე მთლიანი რესპონდენტების 45% აღნიშნავს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში მათ შორის მოიმატა სასუნთქი სისტემის დაავადებების სიხშირე, რაც კავშირში არის სასუნთქი სისტემის დაავადებების სტატისტიკასთან. NCDC-ის მონაცემებით ბოლო 10 წლის განმავლობაში თითქმის ორჯერ არის მომატებული ეს დაავადებები ჩვენს ქვეყანაში. გარემოს დაცვის სამინისტრო კონტროლის გამკაცრების ნაცვლად ბოლო წლებია საკონტროლო ნიმუშების რაოდენობას ამცირებს. ყოველწლიურად კი არ მცირდება ჯანმრთელობისთვის საშიში დიზელის რეალიზაცია, რაც მოქალაქეების ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის.